აღზევება და ჟან-ლუი. 1977 წლის 29 აპრილს დილის 6:09 წუთსა და 45 წამზე იზლერის წრეში უნიკალურმა ხემშვაინცესტის შედეგად ჩასახული ბავშვი. იმავე წამს ხეების ჩასახუტებლად გამოსული დეას ყურადღება ბავშვის გამომატირილმა მიიპყრო. რადგან დეას მკერდში რძეა არ ჩაუდგა და ქმარი ისერანი ჩიოც ეჯვიანი ხავდა, გადაწყვიტა ბავშვი ფლოროფილი ლილიასთვის მიეცა. პატარა ჟან-ლუი მარცხში რას ჩანდა. ბანანი უფრო უყვარდა, მაგრამ ეს უკანასკნელი თითებზე კარგად არ უმაგრდებოდა. 1979 წლის ჟან-ლუი სათამაშო დათვი ტუალეტში ჩაუვარდა და ამის სანაცვლოდ ლილიამ ფოტოკამერა აჩუქა. როდესაც 21 წლის ჟან-ლუი და ლილია საღეჭ რეზინებს ერთმანეთში შეუმჩნევად ცვლიდნენ, დეას და ისერას საქორწინო ბორკილები ყველაზე ახლოს მივიდნენ ერთმანეთთან ბოლო 3 წლის განმავლობაში. ჟან-ლუის უყვარდა პედოფილ ლილიასთან რომანტიული ფოტოების გადაღება და შემდეგ მათი დახევა. როდესაც კინოთეატრის ქვეშ გამავალ მეტროში ბოლო მატარებელი ჩამოდგა, კიოსკის ქვეშ ერთდროულად აღმოჩნდა ჟან-ლუის გადაღრილი ფოტოები და დეას დაგარგული ბეჭედი. მომდევნო წამს ისერას განრისხების შედეგად ჰოლში გაქცეული თაგვივით შემწყარი დეა ხელში დახევა ფოტოებს მალავდა. შუაღამის 3:19 წუთზე კონსპირაციულად მოპარულმა ფოტომ დეას თავისი ბეჭედივით დროებით დაკარგული ჰორმონები აბომინა. შემდეგ დღეს ჟან-ლუის სხეულის სიჩქარე 10 კმ/სთ უტოლდებოდა. ამ ფაქტის შემსწრე ისერანი ჩიოს თავმოყარეობის შელახვა 3.79 ჯერ აღემატებოდა მისი გულის გატეხვას, რამაც განაპირობა ჩახმახის მოქმედება და ისტერიული კივილი. ჟან-ლუის ყვავილად გადაქცევის ფაქტი, სინდისის ქენჯნა და დეას მიმართ ზიზღი ისერას გონებაში პირველი ადგილისთვის იბრძოდნენ. დაღზევება დე ჟან-ლუი.